სასამართლოს დამოუკიდებლობა, მედიის დამოუკიდებლობა, რომ თქვენ არ იყოთ ხოლმე იმ უხერხულ სიტუაციაში, როცა გეკითხებით, ვინაა თქვენი მესაკუთრე ამ ტელევიზიის და ვერ მეუბნებით. ვერ მეუბნებით სამწუხაროდ. და არა, ირაკლიჩი ხო არის მაგალითად ერთ-ერთი, რომელიც ჩვენი გენერალური დირექტორია. გენერალური დირექტორი გავიგე, მესაკუთრე ვინ არის ტელევიზიაში? მესაკუთრეც არის ირაკლიჩი ხო? კიდე ვინ არის? კიდევ არის კომპანია და არ არის აუცილებელი ყველა ვიცოდე მე პირადად. რა თქმა უნდა, ბატონი, რომ ეს არ არის აუცილებელი ჟურნალისტი ძალიან ყველაფერი ის დაქვეყანაზე და ყველაფრის ინტერესია. მე ეს არ არის დაქვეყნილი. ის ისნიშნოთ თქვენი აზრები აქ პირდაპირ ეთერში გამოთქვათ. ჩემი აზრები გამოთქვათ, გარკვეულ მიმართულებით, ეხლა ამაზე ვიკამათებთ. ტელეკომპანია, რომელსაც პრეტენზია აქვს იყოს ერთ-ერთი წამყვანი და პირველი მაუცხებელი ქვეყანაში, მისი მესაკუთრის ვინაობა არ ვიცი. აი მე თქვენ გეუბნებით, მომივიდა ინფორმაცია, რომ ამის მესაკუთრე ერთ საეჭო ადამიანია. თუმცა მე დაგისახელებ ში ცხოვრობს და საეჭო ინტერესები აქვს საქართველოში. არ გაინტერესებს რომ იცოდეთ ეს ასე კი არა სხვანაირად, მაგრამ მე თქვენ აგეუნოთ ახლა ბატონი ხელს მიუმატა. გასაგებია, მოდი. ყველა ამ თემაზე. დიახ. თქვენ მინდა გთხოვოთ რომ ეს მესაკუთრეების თემა მართლაც მე მგონი ახლა პირადად იმ ადამიანების ინტერესია რომ ითქვას არაფერი დასამალი, მე ვიცი რომ არ არის, იმიტომ რომ ნამდვილად ვიცი რომ ეს პრობლემა არ არის კომპანიის. ვიცი, იმიტომ რომ ამას საიდუმლოებაა ვამბობენ. ამასთან დაკავშირებით ქონდა იმ ადამიანთან შეხვედრა, რომელიც ჩამოსული იყო ბალტიის პირეთიდან, ალბათ თქვენც ქონდა შეხვედრა. ბატონო, ხო, დაიცი, პასუხი და შაშკინი იყო აი რა ის თავმჯდომარე, ეს უკვე კონკრეტული დეტალები, რა ეს პარტია უნდა ისაუბროს. დაინტერესებული ამ საკითხებში. ის ხალი გავიგე რა, თქვენ კომერციული საიდუმლოება საიდან იცით ამ ტელეკომპანიის მოგვიგინალი? მე თავაზობ ამაზე მითხარი რა. ხო და ახლა უბრუნდები იმ საკითხებში. არა, მითხარი, საიდან იცი ამათი ფლობელი შეიძლება? მე კომერციულ საიდუმლოებაზე საუბრობ, მე გამაგებინე, ბატონო, ტელეკომპანია გააკეთებს ამის გასაგებია. მე მაინტერესებს მიხეილ მაჭავარიანმა საიდან იცის ეს თუ კი არის კონფიდენციალური? მე ბატონო ხელ განმარტეთ საიდან იცია ეს ინფორმაცია ბატონო დავით. ისე რომ თქვენი ჯიბეშია ის ხალხი რომ ჩამოსულა და თქო მოდი ხოლმე. ბატონო დავით თუ შეიძლება ამას არ ჭირდება საიდუმლოება ჩვენთვისაც ცნობილია და დავასახელე უკვე მომხმარებლები უკვე ეს თემა